Авиакомпания Georgian Airways მიმდინარე კვირის ბოლოს და Urban Georgia საქართველოსთან გასვლის მოთხოვნით აქციას გეგმავს. Авиакомпаниის ცნობით მათი პროტესტის მიზეზი ავიაბილეთების ფასების შემცირებასთან დაკავშირებით და Urban Georgia-სთან უშედეგო მოლაპარაკებები გახდა. Авиакомпаниის აღნიშნულ განცხადებას თბილისის საერთაშორისო აეროპორტის მართველი კომპანია TAV Georgia-ს გამოეხმაურა. მათი განცხადებით რეალობას არ შეესაბამება ის ინფორმაცია, თითქოს TAV Georgia აფერხებს Georgian Airways-ის მიერ ბილეთების ფასების გაიაფების პროცესს.